გამარჯობა. დღეს მოგიყვებით, როგორ დავაინტეგრირებ თიბისის ელკომერცია. Სანამ ინტეგრაციის პროცესს დავიწყებთ, საჭიროა კომპანიის მერჩანტად დარეგისტრირება. შევდივართ დეველოპერ წერტილი თიბისი ბანკ წერტილი ჯიზე. Პორტალზე თქვენ დეტალურად ნახავთ ინტეგრაციის რა საშუალებები არსებობს, როგორ უნდა გავტესტოთ სერვისი და გავაკეთოთ რეალური გარემოს გააქტიურება. ამ შემთხვევაში API ინტეგრაციას ვირჩევთ. Პირველი ნაბიჯი დეველოპერის აკაუნტის შექმნაა. დეველოპერის აკაუნტიდან გადავდივართ My Apps ჩანარჩში. ვარეგისტრირებთ ახალ აპლიკაციას. Virtual products და ვიმახსოვრებთ. გვერდთობა წვდამა e-commerce-ის API-ზე. შემდეგი ნაბიჯი კი პოსტმენის საშუალებით სერვისის გატესტვა. შეგყვავს დაკოპირებული პარამეტრები და ვაკეთებთ სატესტო გამოძახებებს. გადავდივართ უშუალოდ კოდის ნაწილზე. წერთ შესაბამის კოდს და ვირჩევთ გადახდის რა მეთოდების გააქტიურება ქსურს. შევდივართ ჩვენ საიტზე და ვყიდულობთ news. ბოლო ნაბიჯი რეალური გარემოს გააქტიურებაა. ამას მერჩანტის დეშბორდიდან კომპანიის წარმომადგენელი აკეთებს. როგორც ხედავთ, თიბისის ელექტრონული კომერციის ინტეგრაცია ძალიან მარტივია.